არის ერთ-ერთი მოთხოვნათაგანი, რომელიც ჩვენ ყოველთვის გქონდა შინაგანად, მათ შორის ჩვენ რესპუბლიკელებს, პროკურატურის ცვლილება, თვითმმართველობაში ცვლილებები, ცვლილება შინაგან საქმეთა სამინისტროში და რაც თავია საარჩევნო კოდექსში ცვლილებები, არის ის უზარმაზარი საქმეები, რომლის გაკეთება უნდა მოასწროთ, რაც შეიძლება სწრაფად. პროკურატურაში ცვლილებებმა აშკარად ძალიან დააგვიანა. Да, мне гони, мне рома патимдебден, из прокурора бицки мушаобен, дрэдгэ. Мне пикрокном, сачилуарис, и серьезно сачилуарис, реформиребен.